გარკვეულწილად გავაგრძელე წინა თემას და მეც ავარჩი ერთი საარქივო დოკუმენტი საქართველოს ეროვნული არქივის საისტორიო არქივში დაცული, რომელიც შეგვიძლია ასე ვთქვათ ამბად გადავთარგმნოთ და ამის გარშემო ავაგო ჩემი 20-წუთიანი თემა. თუმცა იქამდე მსურს ცოტა წინ წავიდე და მინდა შევეხო ზოგადად განათლების საკითხს და განათლების პრობლემას საქართველოში, განათლების პრობლემას ასე უფრო სწორად თუ ვიტყვით. და როდესაც აი პირველად გავიგე, როდის იყო ეს შეება მეხუთე მეექვსე კლასში, როცა ვსწავლობდი, რომ ქართველთა შორის წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოება ცოტა არ იყო, სადაც გული დამწყდა და მეწყინა, რომ ისეთი მარტივი რამ იყო ეს ჩემთვის წერა-კითხვა და ისეთი იყო ასათვის ხელმისაწვდომი ჩემი აზრით, რომ რატომ გახდა თქვა ჩვენ ქვეყანაში ასეთი საზოგადოების არსებობა ზოგადად საჭირო. თუმცა თუ გადავხედავთ სტატისტიკას და იგივე 1850 წელს სულ მთელი ორივე გუბერნიის ტერიტორიაზე იყო ხუთი სკოლა, შემდეგ 10 წელიწადში მხოლოდ 10 ერთეულით მოიმატა და 15 სკოლა იყო და ასე შემდეგ. და უკვე 1870-დან 1880 წლამდე ეს რიცხვი იმატებს რამდენჯერმე და უკვე 1880 წლისთვის 222 ყველა ტიპის სკოლაა საქართველოში დაფიქსირებული თბილისისა და იმერეთის გუბერნიებში. შემდეგ 10 წელიწადში ეს რიცხვი კიდევ ორმაგდება, თქვათ 400-მდე აღწევს და ხედავთ ცხადია, რომ 1878 წელს დაარსებულმა ქართველთა შორის წერა-კითხვის გამავრცელებელმა საზოგადოებამ თუ რამხელა ნაბიჯი და რამხელა წვლილი იქონია არამხოლოდ სკოლების გახსნაში, არამედ განათლების, სასკოლო განათლების და ზოგადად განათლების, როგორც მეცნიერების ჩამოყალიბებაში, რადგან იმდროინდელი მოღვაწეები იქნება ეს ილია იაკობ-გოგებაშვილი, ნიკოლაძე თუ სხვები აქტიურად ეცნობოდნენ დასავლურ ევროპულ თეორიებს, მეცნიერებას, იგივე ჟან-ჟაკ რუსოზე ჰქონდათ სწორება მაგალითად ნიკოლაძეს, და ამ ყველაფრის გაქართულებას ცდილობდნენ. აქვე აღსანიშნავია ის ანტაგონიზმი, რომელიც არსებობდა ცენტრს პეტერბურგსა და თბილისს შორის, და როგორც ცდილობდნენ თქვათ იქიდან მოვლენილი კავკასიის სასწავლო ოლქის ხელმძღვანელები, ერთი იყო ასეთი იანოვსკი, როგორც ცდილობდნენ, რომ სწავლა განათლების ენა და რაც შეიძლება გვიან შესულიყო თქვა ქართული ენა, თავიდანვე დაწყებულიყო იქ რუსულ ენაზე სწავლა განათლება და ერთის მხრივ ეს ამის მთავარ მიზეზებად ასახელებდნენ ისინი, რომ სკოლის ეტაპი იყო მხოლოდ და მხოლოდ მოსამზადებელი შემდგომი საფეხურებისთვის, თქვა უნივერსიტეტში სწავლის გასაგრძელებლად. და რახან უნივერსიტეტი არ არის ქართული ენას და არ აქვს ქართულებს, ყველაზე მეტად მნიშვნელოვანია, რომ ისწავლებოდეს სასწავლო კურიკულუმი იყოს რუსულ ენაზე, რათა შემდგომში ადამიანებმა შეძლონ წასვლა და განათლების დონის ამაღლება უკვე შემდგომ საფეხურებზე. და დიდი პოლემიკა იყო ამის თაობაზე, პროექტების ფურცლებზე, გამართული ნაციონალიზმში დადანაშაულება, არქიტა მხრიდანაც ბრალდებები, და საბოლოო ჯამში უკვე ქართული უნივერსიტეტის ჩამოყალიბებით და დაარსებით ეს დისკურსი ამ უკვე აქტუალობა დაკარგა. სასტარტო პოზიცია, რითაც ხო, კიდე ერთი მნიშვნელოვანი დეტალი აუცილებლად რო არ გამოგვჩნდეს და აღნიშნოთ, რომ ღვაწლის დაფიქსირებისას, ვთქვათ, ნახსენები ილია, აკაკი, სხვები, ვაჭო შაველა, წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების ღვაწლის დაფიქსირებისას ეკუთვნით აღაიშვილი, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი იყო დაფინანსების საკითხი და ის თუ როგორ მოიზიდეს და როგორ შეძლეს, რომ ეს თემა და ეს მოძრაობა ექციათ, ასე ვთქვათ, ნაციონალიზმის მთავარ მარკერად და როგორ მოიძიებდნენ, ასე ვთქვათ, მოიპოვებდნენ სახსრებს. ვთქვათ, ერთი დოკუმენტი კიდევ მახსენდება, ვთქვათ, როგორ შესწირეს ზუბალაშვილებმა 10,000 მანეთი თავიანთი გარდაცვლილი ძმის სახელზე საზოგადოებას, რაც დღევანდელი კურსით, ვთქვათ, სადღაც 900,000 ლარზე მეტია.
და ასე 1911 წელს გარდაცვლილი სარაჯიშვილის მიერ დაარსებული ფონდი, რომელიც ძირითადად უცხოეთში აგზავნიდა სტუდენტებს და კიდევ სკოლების გახსნისთვის იყო მნიშვნელოვანი. მოკლედ აი ეს ამ თანხების მოზიდვა და შემდეგ წარმართვა იყო ამ საზოგადოების ერთ-ერთი მთავარი დამსახურება. სასტარტო პოზიცია ასეთია, რომ 1914 წლისთვის არსებობს 864 სკოლა, შემდგომ წლებში უკვე პირველი მსოფლიო ომის გამო სტატისტიკა აღარ სტატისტიკას გაურკვეველია, იმიტომ რომ საარქივო დოკუმენტები არის დაკარგული და პირველი რესპუბლიკის დროსაც ეს ინსტიტუციონალური მეხსიერება რესპუბლიკის დამფუძნებელმა მამებმა და მთავარმა პოლიტიკოსებმა გააგრძელეს. იყო წერაკითხვის საზოგადოებაც მოქმედებდა ამ პერიოდში და სწორედ აი ეს თემები, ნაციონალიზაცია სკოლების, საერთო ხელმისაწვდომობა და ასე შემდეგ იყო მთავარი დღის წესრიგი. ეს 864 სკოლა არ იყო თქვა თანაბრად გადანაწილებული, მხოლოდ დიდ ქალაქებში იყო, რამდენიმე მაზრა იყო დაწინაურებული, ქუთაისის, ოზურგეთის, ძალიან ცოტა სკოლა იყო სენაკსა და ზუგდიდში, ბათუმში საერთოდ სტივენ ჯონსი აღნიშნავს, რომ წერაკითხვის ცოდნეთა დონე დედასამშობლოსთან შემოერთებულ ბათუმის ოლქში 5%-ზე დაბალიც კი იყო, ანუ არ იყო ასე ვთქვათ სახარბიელო მდგომარეობა. გარდა ამისა, ასე ვთქვათ, არ იყო საყოველთაო ხელმისაწვდომობა, სკოლაში სიარულის და სწავლის საშუალება უფრო მეტად ეძლეოდათ ძველი თავადაზნაურობის შთამომავლებს, მღვდლების შვილებს და ასე შემდეგ და ჩვეულებრივ მოსახლეობამდე, ასე ვთქვათ, დაბალი შემოსავლის მქონე კლასები და ფენები აღარ არსებობდა, მაგრამ აი დაბალი შემოსავლის მქონე მოსახლეობამდე ჯერ კიდევ არ იყო გავრცელებული და დასრულდა. სწორედ ეს დაისახეს დამფუძნებელმა მამებმა, გიორგი ლასხიშვილი, რომელიც შემდგომში გახდა სახალხო განათლების მინისტრი, სწორედ ამას უსვამდა ხაზს, რომ სკოლების ნაციონალიზაცია, მაქსიმალურად ქართული ენის შეტანა და გავრცელება და ასევე მაქსიმალური გავრცელება ყველასათვის ხელმისაწვდომობა და შემდგომ უკვე საკმაოდ ხანმოკლე სიცოცხლის მქონე საქართველოს ტერიტორიაზე კონსტიტუციაში ეს ყველაფერი დაფიქსირდა, რომ დაწყებითი საბაზისო განათლება გახდა სავალდებულო. და მივადგეთ იმ დოკუმენტს, რომელზეც ვსურდა საუბარი. ეს არის 1919 წლის 1 ივლისის წერილი ალექსანდრე ქართველიშვილისა, იმდროინდელი პირველი რესპუბლიკის სამხედრო მინისტრისადმი, სადაც ის ფაქტობრივად ყვება თავის მოკლე ბიოგრაფიას, თუ როგორ სწავლობდა აქ საქართველოში, შემდეგ როგორ გააგრძელა პეტერბურგში მექანიკურ განყოფილებაზე ორი კურსის სწავლა და მსოფლიო ომის გამო იძულებული შეიქმნა, რომ წასულიყო ომში და იქ მსახურობდა როგორც ოფიცერი, შემდეგ იყო სათადარიგო ჯარში, შემდეგ დაბრუნდა საქართველოში და ხოშტანიას ლითონის ქარხანაში იყო ჩვეულებრივი მუშა. და მან კარგად ის ასე ყובה, რომ მოდ კარგად იცის თეორია, ფრანგული ენა და მოკლედ სამხედრო სამინისტროს თხოვს, რომ ის დააფინანსო, რათა საფრანგეთში წავიდეს და სწავლა გააგრძელოს. თან ამ დოკუმენტს ერთვის ქართველიშვილის ნიშნების ფურცელი და დახასიათება. მოკლედ შეგვიძლია აღვნიშნოთ, რომ ეს არის მსოფლიო მნიშვნელობის დოკუმენტი ერთ-ერთი, რომელიც დაცულია საქართველოს ეროვნულ არქივში, იმიტომ რომ შემდეგ რამდენიმე წიგნი წავიკითხე ამ მოღვაწის ბიოგრაფიით და ის ცნობები, რასაც ის თავად წერს, ძალიან ბევრ მის ცნობილ ბიოგრაფიას შეიძლება სადმე იყოს, უბრალოდ ერთი 5-6 ნაშრომს გავეცანი და არც ად დაფიქსირებული არ არის, ეს არის ფაქტიურად სიახლე სამეცნიერო, ის თავად აღწერს თავისი ბიოგრაფიის უცნობ დეტალებს, იმიტომ რომ ბიოგრაფიებს ძირითადად მისი ამერიკული მოღვაწეობის პერიოდია დაფიქსირებული და დოკუმენტიდან ჩვენ ხვდებით ადეს რეზოლუცია, რომ მიზანშეწონილად მიიჩნიეს ამ ადამიანის გაგზავნა უცხოეთში სწავლის გასაგრძელებლად. ხო, ძალიან საინტერესო ამთავრებს ის წერილს: დარწმუნებული ვარ, შევიძლებ სამაგიერო სარგებლობის მოტანა ჩემი სამშობლოსთვის, ამასთანავე ვკითხულობ მოვალეობას სწავლის დამთავრების შემდეგ ვიმსახურო იქ, სადაც მთავრობა დაინახავს საჭიროდ. ნუ სამწუხაროდ ამის საშუალება მას არ მიეცა, უფრო
შემდეგ უფრო დიდი ასპარეზი ყოვა ამერიკის შეერთებული შტატები და მათი ავიაციის ერთ-ერთ დამფუძნებელ მამად ითვლება დღეს და საკმაოდ მრავალი პროგრამა და მრავალი კარგ საქმეს აკეთებს მისი სახელი გარდაცვალებიდან მრავალი წლის შემდეგაც კი დამოუკიდებელი საქართველოსთვის. ანუ აქ ვხედავთ, რომ ზოგადად განათლების დაფინანსება არც თუ ისე მაღალი იყო. გამომდინარე იქიდან, რომ ქვეყანა იმყოფებოდა მუდმივ ომიანობაში, ეკონომიკურად არ იყო სტაბილური, ჩვენი გაყიდვების ხანი კლებდა ხანიმატებდა, მხოლოდ 7% სახელმწიფო ბიუჯეტის იყო მიმართული ამ მიზნებისთვის. თუმცა თუ შევხედავთ, რომ თქვა სამხედრო სამინისტრო აფინანსებს ალექსანდრე ქართველიშვილს, სამხედრო სამინისტრომ ასევე დააფინანსა ეს რო იყო მაღლაკელიც, ხო, შალვა მაღლაკელიძე და ამ შემდეგ შეგვიძლია ამ 7% ცირედით გავზარდოთ და თქვა ცოტა უფრო მეტი გამოიყოფოდა ამ მიზნებისთვის, უფრო მეტად ექცეოდა ყურადღება, ვიდრე მხოლოდ 7% იყო. თუ მეორე მხრივ გავითვალისწინებთ გასაბჭოების შემდეგ როგორ წარიმართა პროცესები და თქვა იგივე არქივში დაცულ შულავერის რევკომის მასალებს გადავხედავთ, იქ ერთი წლის მანძილზე ფაქტობრივად საერთოდ არ არის არანაირი საუბარი და არანაირი განხილვა განათლებაზე, სკოლებზე და ასე შემდეგ. არის ისეთი თქვათ მიღებული ისეთი გადაწყვეტილებები, რომ რაც ეხება სანიტარიას, იქ იარაღის შენახვას, იქ თანამდებობებზე მოხსნა დანიშნოს და ერთი წლის მანძილზე რევკომის გადაწყვეტილებების საერთოდ ერთი დოკუმენტიც კი ვერ ნახე მე პირადად შულავერის რევკომის ფონდში, სადაც ამ მნიშვნელოვან თემაზე იქნებოდა საუბარი. ალკე საკითხია ის, რომ იმისათვის, რომ თქვათ მაქსიმალურად მტრულად იყვნენ იმდროინდელი ხელმძღვანელი პირები განწყობილი ეთნიკურად ქართველების მიმართ და ძირითადად ასე ვთქვათ მართვის სადავეებს იქ ანდობდნენ სხვა ეროვნების წარმომადგენლებს, რუსებს, აზერბაიჯანელებს, მათ შორის გერმანელებსაც კი, ეს ცალკე საკითხია და ეს გასაგებია კიდეც, რატომ ხდებოდა ასე. თუმცა აი სწავლა განათლებაზეც არაფერი არ არის და კიდევ არის რამდენიმე საგულისხმო მომენტი, რომ აი დანიშნული გერმანელი მოხელეები როგორ მიდიან გერმანიაში, რომ ამბობენ, რომ იქ ქსურს გავაგრძელოთ სწავლა განათლება. რა დასკვნის გამოტანა შეიძლება? მიუხედავთ მწირი ბიუჯეტისა და ძალიან ბევრი პრობლემისა, იმ 864 სკოლა გაორმაგდა ორჯერ ამ მწირე ხნის პერიოდში. ქვეყანა ახერხებდა ისეთი სახსრების მოძიებას, რომ ნიჭიერი ახალგაზრდები გაეშვათ უცხოეთში სასწავლებლად, ანუ გრძელვადიან პერსპექტივაში უყურებდნენ განათლების საკითხს და ანუ შემდეგ ეს ყველაფერი ასე ერთი მახვილის დარტყმით გადაიჭრა და დასრულდა და ის მითები და ლეგენდები, რაც საბჭოთა ისტორიოგრაფია მოგვცა, რომ განათლება გავრცელდა და განათლების საერთო დონე მხოლოდ გასაბჭოების შემდეგ აიწია და რატომ იყო რევოლუციამდელი ბავშვი გონებაჩლუნგი, ეს არ არის მართებული. მადლობა.